اخذ نقطه طلعت من الرب. Vamos lá, acho que Enorme até me lembrar da dona presidenta, da dona primeiro-ministro, da dona parlamentista do Mara. Calma, dona Budeva, da minha. Адамияни шейзлеба дайхалос. Адамияни шейзлеба дайца, дайцес. Маграм, унда имдени, ас, имдени зала мой крипос, роматгес, да гагрдела стаусихса. Чем хопе бит, метад в Нишнилуон регионши. Ეს არის სნოს ხეობა, ხევი, რომელიც იცავს საქართველოს ჩრდილოეთი მხარიდან. ეს სასტუმრო აშენდა არა იმიტომ, რომ ვიღაცამ ისარგებლოს და მატერიალური სარგებელი ნახოს, ეს აშენდა იმისათვის, რომ ნახოთ და გაიმეოროთ სხვა რეგიონებში მსგავსი მოქმედება. ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ იმის შესახებ, ჩვენ ვინ დაგვეხმარება, ვინ რას მოხცემს. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმის შესახებ, ჩვენ რას მივსებთ სამშობლოს, რას გავაკეთებთ. და აი, მე ვაჩვენე მაგალითი ამისი. საქართველო ისეთი ქვეყანაა, რომ ყველაფერი მოდის. მოსავალი, ჰაერი, ყველაფერი მოხცა ჩვენ ღმერთმა. ამიტომ ვისარგებლოთ ამ ღვთისწყალობით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ დაუბრუნდებით შრომას. შრომა, ეს არის ყურნალი ადამიანისა. მე მადლობელი ვარ ყველას, ვინც მოგწონდა დღეს აქ. ღმერთმა დაილოცოთ, ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო. მოგესალმებით უწმენდესო და უნეტარესო, მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო,
მიესალმები დელთავრებს, მინდა სინოდის წევრებს, მიესალმები ხრმად პატრიცემულ სტუმრებს, მიესალმები ქორეოგრაფიული და მუსიკალური ანსამბლების წევრებს, რომლებმაც ძალიან ემოციური განწყობა შექმნეს დღევანდელ დღეს. მინდა მოგილოცოთ დღეს ნოში სასტუმროს გახსნა, როგორც პრემიერმა ბრძანა, ამას აქვს თავისი ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვა. კათალიკოს პატრიარქის მიმართ ძალიან დიდი სიყვარულის გამო, ამ სიყვარულიდან გამომდინარე, სნო იქცა ქართველებისთვის წმინდა ადგილად. და ძალიან მოხარული ვართ, რომ დღეს ამ ადგილას ასეთი მნიშვნელოვანი საქმის მოწმე ვართ. კათალიკოს პატრიარქის მეოხებითა და კურთხევით საქართველოში უამრავი საშვილიშვილო საქმე გაკეთდა და დღესაც ვარ ჩვენ ამ ერთ-ერთი საშვილიშვილო საქმის მოწმე. ეს საქმე თავის წვლილს შეიტანს საქართველოში მთის გაძლიერებაში, სულიერების გაძლიერებაში, ჩვენი სამშობლოს გაძლიერებაში. კიდევ ერთხელ მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო კათალიკოს პატრიარქს და ქართულ ეკლესიას იმ უდიდესი ღვაწლისთვის, რომელიც მას შეაქვს ჩვენი სულიერების გაძლიერებაში, ჩვენი სამშობლოს და ჩვენი ერის გაძლიერებაში. ქეცვიხრი უწმინდესი და უნეტარესი წინაშე, ქეცვიხრი ქართულ ეკლესიის წინაშე, უდიდესი მადლობა.